Fotoșorul săi droze sau probdet ra resurse a cartulot, ne băsai dro, xalru arce ne băi xos davi ne xetam culabepși, rastei zâm da cartulot ne băm rarare xal arce ne băde mașinarist dro tăres, dro mușaops cartulot ne băst ina am gădat top ili, că tânu aies am drois gamoc ne băst toasă zrisit rășe udlia partias, xramet procent ien partias. Vika, magist echla ucurebdi, storet, magistam, mi-am spus, ucurebdi, polo, clina heuriscan, ma obașiai, era esmir, chat, arabul, clevepsta, guaciune, psalian, cargatrom, drotagan, ma obașiai, cartuliot, ne-am spus, harda, ce eram, sirdeba. Și s-a amisat. O să te-ai mutat la procente de dros, ai rais polo, clevit, ahlat, hrame te ucer. Și tormete procente de carga. Și s-a amisat, hadiari, si. Dobis crizei romelic cu acusa heze, da, mi-o picroprom, pirolic și am cleva maciuena isrom, opoziția s ceam și uprometim hardaceraq, opoziția ur partie s ceam și metim hardaceraq, da, mi-o picroprom, da, supra ahlos mi-o atarce un eptan, cațile bito pro, apiot cam o icoteba is conture biromelic are simitro, tshadiero, es heli supleba, sazuga două brivim, hardaceris, hardze, heli suplebi, șenarciune, bas, vereți teba, da, amis, erdgoari, meca din EOBBR, se hladam, o să-mi zadebeli samușa, obi, hedaut, cartul iot sneba, are regim și apire, psoriata s-o zdaut, sarciu nebi, ceatarebas, halkis tașineba, administrațiul resurse scamukeneba, corupția, moschidua, da, am coda percioen, didihni scamulba și ucurebdit, da, amisi zedozireba ikneba, oriata s-o zdaut, hitli sarciu nebi, da, meopicroprom, șeudzlebeli aristrom, normal urbitareba și legitimații zvarzecki ver ceatardeba, momdenu ar ce tu cartul îți ne bam, mi-ai tot arnișnul, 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 Nișnolovani, tu ai mers arăt cu sarcină pentru nișnolovani. Jamșe, cel că niște opoziție. Vila paracet, sana vila paracet. Te-ai tobat de ce? Cel că opoziție urmă partie, ma unda uproc argat, upro tânmim de rulat, armovat ginot, să cutare amum cevele. Lelos drăgăs estricși, ară naer, er tobat de arări sau bari, ce ni amum cevele stă cu ata arări, er tobat de, mitumetes arcer cu a partie, snada mitumetes am pormași, dam dgomare obașim cop. Naționalul Mudrau Bastar Magram, Hoila Schwapartia Schulis, Hoham Schimtroași, Chuen Gwindarom, UKT-sat Gamovic, Eto Trogoc Alternativa, Amklo Macacionaro, Beuri Samușeauari, Skansa cu trebit, Ahali, Alternativul Partiei Bisatuis, ta Didi Resursi Ari, Simistrom, Storeta Seti Partiei Biscațliere Bisașuale Bit, Hideo Program Cardes, Heli Suplebis, Sulilebis, Perspectiva. Me este Davina Hamklevași, Rom Amumcevlis, Absolutorium Raule Soba, Emhroba Imastrom, Cartul Iotsnebat Cavides Heli Suplebidan, Magram Arts Naționalul Rimodzroba, Ardabrundes Heli Suplebași, Dakar, Soret, Mușaubis Resursi Rochuen, Sakutari Tavi, Vachuen, Otkarga, Trogos Alternativa, Vela Paracot Șinarse, concretul Sakit Hebze. Vila pară că timaze, la cazul cheb să amorcea, să aflăm ce am tăiat gama ugnebeli, cum a gălita tam cloașii, strom transportan dacă aș fi rebit, zălian cărgi reformis ideea, rogor da să marac alăzem, imitoro. Ormuz de țiud medii procente gama ugit xulebis, magălita taiam să transporto reforma smxar zaruțers. Es nici nu simas strom. Catastrofa gok să zugă doi bastan comunicații, stoasă zrisit, imitoro. Și udzlebelia, șen mocțonde, ses reforma, magram zălian ar mocțonde, smagălita tisrom, basla inepși dadian. Tânăm de obispire, bico, da, condese este gomare oba tășchui lebden. Spetsman cane bie, ministre bie, schade schade pe șchinovnic bie, da, condese a este probleme bie romelit cu acus. Este nici nu simas rom. Concretul să aici treptan da caușire bitaris, samușau, da, concretul să aici treptan da caușire bitu, cei să aici tare tăvi cam. Ei bătut rogor să alternativa. Me, aia escule bie, amas ma cei neps ma ceris. Tweet critic is, asupra tweet criticul
კუკულებით უნდა ვიყოთ და უნდა გავიაზროთ რაც არის პრობლემა და რა პრობლემებსაც გვაჩვენებს ეს კვლევები და უნდა გამოვიყენოთ იმისათვის რომ ჯამში შემოვაბრუნოთ ის პოლიტიკური მოწმობა ეს კვლევები ამისათვის არის ხო შეჯიბრისთვის ხომ არ არის რაღაცასთან ეს კვლევები არის იმისთვის რომ ჩვენ გავიაზროთ რა არის პრობლემა და მოვახერხოთ შემდეგ ჩვენი ამომრჩევლის კონსოლიდაცია, მათ შორის იმ ამომრჩევლის კონსოლიდაცია და აქტივაცია, რომელიც დღეს არის უკმაყოფილო და ნიჰილიზმშია. კი ბატონო, მარტის მოვლენებს საბას მინდა ვკითხო, მარტის მოვლენებს რამდენ დიდი გავლენა ჰქონდათ, როგორ ფიქრობ აი ამ კვლევაზე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი პერიოდი, ვთქვათ, რომ მერე გაკეთდა, მარტის მოვლენების შემდეგ არის ეს კვლევა ჩატარებული, ფიქრობთ თუ არა, რომ დიდი ცვლილება შეიტანა მარტის მოვლენებმა? Seriozuat daziana kartuli otsneba. Მე ვფიქრობ, რომ მარტის მოვლენები ქართული ოცნების დაზიანებაზე უფრო მეტად ერთ მთავარ რაღაცას ემსახურება და მთავარი რაღაც შეგვიძლია დავინახოთ, რომ ხალხი ამ ქვეყანაში მზად არის, რომ თავისი პროდასალური არჩევანი კრიტიკულ მომენტში დაიცვას, მათ შორის დაიცვას ყველაზე მწვავე ფორმით და ეს უნდა იყოს გაკვეთილი ხელისუფლებისთვის, როცა დაფიქრდება, რომ აი ამ არჩევნის ეს არჩევანი დააყენოს რაღაც კითხვის ნიშნებში, აუცილებლად ეს მარტის მოვლენები და ეს სულისკვეთება აუცილებლად გამეორდება მაშინ, როცა ჩვენ რეალური რისკის და საფრთხის წინაშე აღმოჩნდებით. და მე ვფიქრობ, რომ ამავდროულად მნიშვნელოვანი გზავნილი იყო ჩვენი პარტნიორებისთვის, რომ ეს ქვეყანა მიუხედავად აი ამ სამარცხვინო ხელისუფლებისა, მიუხედავად ამ სავალალო მდგომარეობისა, რომელშიც ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ჩააგდო ეს ქვეყანა, ამ ყველაფრის მიუხედავად საქართველოში პროდასალური განწყობები არათუ მცირდება, არამედ იზრდება და ეს ხალხი საკუთარ თავს ამ ევროპული ოჯახის ნაწილად აღიქვავს, აღიქვავს თავს აი ამ ერთი ბრძოლის ნაწილად, რომელიც ამ ეტაპზე უკრაინაში მიმდინარეობს და ასევე მნიშვნელოვანი გზავნილი იყო კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში, იმიტომ რომ თუ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს და იმედი მაქვს, რომ მიღებული იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ საქართველო მიუხედავად იმისა, რომ ეს ხელისუფლება მუდმივად არკევს და აჯანჯღარებს ამ ქვეყანას, ამ ყველაფრის მიუხედავად უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და მიიღებს კიდეც, არა ამ ხელისუფლების დამსახურებით და წვლილით, არამედ იმიტომ, რომ ასეთი უნიკალური გეოპოლიტიკური მდგომარეობა არის ახლა, როდესაც მთელი სამყარო აი ამ რუსულ ბოროტებას და სიმახინჯეს უპირისპირდება, საქართველო, რომელიც საკუთარ თავს და ქართველი ხალხი, რომელიც ევროპული ოჯახის ნაწილად მოიაზრებს თავისთავს, აი ამ დასავლურ ბანაკში აღმოჩნდეს და ამისათვის ჩვენი პარტნიორები მუშაობენ, ჩვენი პარტნიორები აქტიურები არიან, ეხლა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოდის, აი გავიხსენოთ ბოლოთვეები ევროპის და ამერიკის უმაღლესი თანამდებობის პირების ასეთი აქტიური და ინტენსიური ჩარევა, როდის გახსენდებათ ასეთი ინტენსიური პარტნიორობა, თანამშრომლობა და მუშაობა, როდის გახსენდებათ ბოლო წლების განმავლობაში? და ეს არის გზავნილი იმის, რომ მათ რეალურად ისინი იზიარებენ ქართველი ხალხის ამ სულისკვეთებას და მუშაობენ იმისათვის, რომ საქართველოს შეუნარჩუნდეს შანსი ევროპული ოჯახის წევრობის. მაგრამ ამავდროულად ყავს ხელისუფლება სამარცხვინო ოროსნები, რომლებიც ნახეთ ბრიუსელში დღეს როგორ გამოიყურებოდნენ, საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი ნახეთ შეფასებული როგორც უღიმღამო და უინტერესო, ამკაც სათქმელი არაფერი არ ჰქონდათ და მე ეს აბსოლუტურად უთავმოყარეო პოლიტიკური კლოუნი ღარიბაშვილის სახით, რომელიც რის სათქმელად ჩავიდა, მე არ მესმის. აი რის სათქმელად ჩავიდა იქ და ეს ჩვენმა პარტნიორებმა ყველაზე კარგად იციან, რომ არაფერი სათქმელი ღარიბაშვილს არ აქვს გარდა ცუდი გზავნილებისა, გარდა ივანიშვილის პარანოიდული მოსაზრებების გახმოვანებისა. ეს კაცი არაფერს არ აკეთებს, ის ჩავიდა იმისათვის, რომ გაახმოვანოს იქ ივანიშვილის აკვიატებული აბსოლუტურად სამარცხვინო და რეალობისგან შორს მყოფი აზრები. აი ამას ემსახურება ღარიბაშვილის ვიზიტი. არა იმას, რომ ჩვენი პარტნიორები დაარწმუნოს იმაში, რომ ჩვენთან რაიმეს პერსპექტივა არ არის. უკვე მე მგონი ყველაფერს კარგად ხედავს, მათ შორის ჩვენი პარტნიორები, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ დახურულ კარს მიღმა იქ ძალიან პირდაპირი და გახსნილი საუბარი მიდის. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად იმ საბოტაჟისა, რომელსაც ეს ხელისუფლება ეწევა, მიუხედავად იმ ყოველდღიური ძირგამომთხრელი სამუშაოებისა, რომელსაც ეს ხელისუფლება ეწევა ჩვენი დასავლური პერსპექტივის მოსაკლავად, ჩვენი პარტნიორებისთვის ეს კვლევაც იყო კარგი გზავნილი.
გამოყენილი, რომ გაზდილია ამ ქვეყანაში ევროპული, პროევროპული და პროდასაური განწყობები და ახლა ასეთ დროს არ უნდა მიგვატოვონ ჩვენო პარტნიორებმა და არც მიგვატოვებენ და ამიტომაც მაქვს მოლოდინი იმისა, რომ საქართველომ შეიძლება მიიღოს კანდიდატის სტატუსი მიუხედავად ამ საბოტაჟისა.